მოგესალმებით, მე ასტროლოგი მიხეილ საგარელი. დღეს წარმოგიდგენთ უახლოესი ერთი კვირის ზოგად ასტროლოგიურ პროგნოზს. საუბარია 16-22 დეკემბრის შუალედში მიმდინარე ასტროლოგიურ პროგნოზზე, როგორ იქნება ეს კვირა ზოდიაქოს ნიშანთათვის. ამაზე ვისაუბრებ და უპირველეს ყოვლისა მოითამაშოთ, რომ პირველი ორი დღე ითხოვს ყურადღებას, ორშაბათი, სამშაბათი, ანუ 16-17 დეკემბრის დღეები, რომელიც ცოტა რთული და დაძაბულია. სამაგეროთ აი 18-22 დეკემბრის დღეები ცოტა ამოგვასუნთქებს, მოდი ესე ვთქვათ. პირველ რიგში მოითამაშოთ, რომ ეს კვირა რით არის კიდევ მნიშვნელოვანი. 21 რიცხვი არ დაგვაიგდეს, საკრალური დღეა. რატო? იმიტომ რომ აქ იხსნება კოსმიური პორტალი და მოდის ძალიან ბევრი სასკეთო ენერგია. ამიტომ 21-ში თქვენ შეგიძლიათ, ეს არის მოდით ესე ვთქვათ, ყველაზე გრძელი ღამე, ყველაზე მოკლე დღე და ამის შემდეგ დღე დაიწყებს გაზრდას. ამიტომაც მას საკრალური ქვია და თან მზე გადადის ამ პერიოდში ერთი თვით ხისკა ზოდიაქოს ნიშანში, რაც გააძლიერებს ადამიანებში ორგანიზებულობას, დისციპლინას, შეუპოვრობას, მიზანსწრაფობას, მოთმინებას, შრომის უნარიანობას, ნებისყოფას და ასე შემდგომ. და თან აქ ამიტომ შეგიძლიათ ილოცოთ, შეგიძლიათ რაღაცა ჩაუთქვათ, რაღაც სურვილები ჩაუთქვათ და ამით ხელი შეუწყოთ თქვენი სურვილების შემდგომ განვითარებას და ასრულებას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი დღეა 21 რიცხვი, რაც შეიძლება დადებითი განწყობით ვეცადოთ შევხვდეთ ამ დღეს და რაც შეეხება თვითონ კვირას, ესე იგი მოდით დავუშვათ, რომ მაგალითად ვერძისთვის, აი 18-22 დეკემბერი პირველ რიგში აქ უფრო კარგად გაიგებთ რა არის მიზეზი თქვენი პრობლემებისა და სხვა შორის სწორ არჩევანს გააკეთებთ, სწორ ნაბიჯებს გადადგათ, სწორ დასკვნას დადებთ კი, აი ეს არის ენერგოტონუსი თქვენი მაღალია ჯანმრთელობა, მდგრადია, მაგრამ ორშაბათი, სამშაბათი ცოტა ფრთხილად, იმიტომ რომ აქ კონფლიქტების ალბათობა მაღალია, ტრაუმატული უტანასწორობის ალბათობა, მოგზაურობის დროს მაღალია, სამსახურებრივი პრობლემების წარმოქმნის ტენდენციაც მაღალია. ამიტომ ეცადეთ, რომ უფრო მნიშვნელოვანი საქმეები შევასრულოთ 18-დან 22 რიცხვამდე. ეს ეხება სხვა შორის ყველა ზოდიაქოს ნიშანს, არა მარტო ვერც, რომ აი რაღაცა გაქვს მნიშვნელოვანი მოლაპარაკება საქმე ამ კვირაში, ხო? ეცადეთ 4 შაბათიდან კვირამდე. აი ამ პერიოდში მოახერხოთ ეს ყველაფერი და არა ორშაბათს და სამშაბათს. რაც შეეხება კუროს ზოდიაქოს ნიშნავადებლებს 18-დან 22-მდე ვეცადოთ, რომ ეს თქვენი ამოსუნთქვის პერიოდი, როდესაც თქვენ შეგიძლიათ მოლაპარაკება აწარმოოთ, მნიშვნელოვანი საკითხებიც განიხილოთ და ზოგიერთი იდეაც განახორციელოთ საკმაოდ კარგად. ამიტომ ვეცადოთ, რომ ამ პერიოდისთვის დავგეგოთ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეები, ნელ-ნელა ენერგოტონუსი უმჯობესდება და ამას იგრძნობთ, იმიტომ რომ ცოტა მოიმართოს შრომის უნარიანობა და განწყობაც გაუმჯობესდება, მაგრამ პირველი ორი დღე კვირისა ფრთხილად აქ ფინანსურმა პრობლემებმა შეიძლება ეჩინოთ თავი, შეცდომებმა, მოტყუების მცდელობებმა და ასე შემდგომ. ყველას კარგი იქნება თქვენთვის აქ 17-21 დეკემბრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარ 19 დეკემბრის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნავადებლებს, პირველში ტყუპებო, აღნიშნოთ, რომ ენერგოტონუსი თქვენი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, კომუნიკაცია, სათანადო გონება, מחვილობა, საინტერესო იდეები, ეს ყველაფერი თვალსაცემი იქნება. და 18-დან 22 დეკემბრის ჩათვლით თქვენ უფრო მოდით ასე ვთქვათ, უფრო შეკრული ხართ, უფრო ორგანიზებული ხართ, უფრო დისციპლინირებული, უფრო კონსტრუქციულად აზროვნებთ და ერთობლივი პარტნიორი თანამშრომლობაც კი შეიძლება მეტად შედეგიანი აღმოჩნდეს. აი უფრო მეტად იზრდება თქვენი ურთიერთგაგება თქვენსა და დაუშვათ კოლეგებს შორის, თქვენსა და საქმიან ბიზნეს პარტნიორებს შორის, თქვენსა და სასწავლო პარტნიორებს შორისაც გაუმჯობესებს ამ ურთიერთობებს. და ცოტა მისცემს დადებით ელფერს ამ კვირას. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 19 დეკემბრის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგეთ 17-21 დეკემბრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება ახლა კერჩხების ზოდიაქოს ნიშნავადებლებს, ნელ-ნელა ამ კვირიდან კერჩხები გამოცოცხლებას დაიწყებს, იმიტომ რომ ენერგოტონუსი ნელ-ნელა მატულობს და ეს ნიშანი ამას იგრძნობს აქ აშკარად და შესაბამისად დადებით შესაძლებლობების ტენდენციებიც მოიმატებენ. თქვენი მოქმედება უფრო ეფექტური აღმოჩნდება, უფრო არგუმენტირებული იქნება თქვენი ნებისმიერი სიტყვა ან წინადადება. ამიტომ ძალიან ბევრ ადამიანს თავის ადგილზეც მოსვავ და ბევრ რაღაცას გააგებინებთ, მათ თუ იყო რაღაც პრობლემები, კონფლიქტები, გაუგებრობები და ამ შემდგომ, მაგრამ პირველი ორი დღე მაინც ფრთხილად გავიაროთ. ანუ ორშაბათი, სამშაბათი აქ მაინც კონფლიქტების ალბათობა მაღალია, თქვენი კრიტიკის და თქვენი მხრიდან კრიტიკის ტენდენციაც მაღალია. ესეც გავითვალისწინოთ, ძველმა შეცდომებმა აქ შეიძლება ჯერ კიდევ ეჩინოთ თავი და კვირის განმავლობაში მაინც ცოტა მეტი ყურადღება დავუთმოთ ჯანმრთელობას, იმიტომ რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა ჯერ კიდევ არასახარბიელოა. თუმცა კვირის მეორე ნახევრისთვის ნელ-ნელა იმეორებ ენერგოტონუსის მატება დადებით ელფერს შეძლებს თქვენ ჯანმრთელობას და თქვენს გუნება განწყობას. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 16-20 დეკემბრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარ 18 დეკემბრის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშნავადებლებს, პირველში მოითამაშოთ, რომ
თქვენთვისაც კარგია მთლიანობაში 18-22 დეკემბრის დღეები, იმიტომ რომ ჯერ არ გოტონუსი გაქვთ მაღალი, ჯანმრთელობა მდგრადია. აქ უფრო ემოციურად სტაბილური ხდებით, აქ უფრო შეგიძლიათ თუ რაღაც პრობლემა იყოს შეცდომა რეაბილიტაცია ამისა და აღნიშნოთ ისიც რომ ეს ის პერიოდია, რომლის უწევებისას შესაძლებელია ურთიერთგაგების ზრდამ მოგცეთ რაღაც საერთო პერსპექტივები თქვენსა და პარტნიორებს შორის, უმჯობესდება ურთიერთობა თქვენსა და შვილებს შორის, თქვენ და სასწავლო პარტნიორებს შორის. ეს ტენდენციები არის, თუმცა ორშაბათს სამშაბათს ჯერ კიდევ შეიძლება აღმოჩნდეთ მათ შორის პარტნიორული კრიტიკის ფერხულში, ესეც გავითვალისწინოთ, მაგრამ უკვე 18-დან პერიოდი შედარებით უკეთესია, მაგრამ ეს არის შანსი რომ კვირა იქნება მხოლოდ 7, არა, აქ გარკვეულმა საკამათო სიტუაციებმა ჯერ კიდევ შეიძლება იჩინოს თავი დამხრივაც, როგორც ცოტა ყურადღებით. Ოს კარგი იქნება თქვენთვის 19 დეკემბრის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგათ 17-22 დეკემბრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება ახლა ქალწულის ზოდიაქოს ნიშნავადებლებს, რას უკვე ამ კვირიდან, განსაკუთრებით 18 რიცხვიდან 22-ში ჩავთვლით. თქვენ უკვე იგრძნობთ, რომ ნელ-ნელა ენერგოტონუსი უმჯობესდება. ანუ იმუნიტეტი ნელ-ნელა მაგრდება, ეს ნიშნავს იმას, რომ ცოტა მოემატებს შრომის უნარიანობა. ცოტა უფრო მეტად შინაგანად შვიდი გახდებით. ეს ის პერიოდი, როდესაც უფრო საგლოიკური აზროვნება გაჩნდება თქვენში, თვითრწმენა და პროფესიონალიზმი მეტად შეგიძლიათ ad გამოავლინოთ. ამიტომ ეს ნაწილი კვირისა გაცილებით უკეთესია წარმატებული, ეგ საყოფო ცხოვრება პრობლემის მოგვარება ამ პერიოდში უფრო ადვილი იქნება, მაგრამ პირველი 2 დღე მაინც ვიღოთ ყურადღებით, იმიტომ რომ აქ გარკვეულმა დაძაბულობამ, კონფლიქტებმა, კონკურენტულმა ბრძოლამ, მოშორნეებმა შეიძლება ეჩინონ თავი ორშაბათს, სამშაბათს. დანარჩენი დღეები უკვე 18-დან გაცილებით უკეთესია, ამიტომ მნიშვნელოვანი საკითხები უმჯობესია კვირის მეორე ნახევრისთვის, ამ 18 რიცხვიდან ამ პერიოდისთვის გადადოთ. საყოველთაოდ კარგი იქნება თქვენთვის 16-20 დეკემბრის დღეები, ეს რიცხვები და არ ვარგათ 18 დეკემბრის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება ახლა სასწორი ზოდიაქოს ნიშნავადებლებს, რასკვირა თქვენთვისაც 18-22 დეკემბრის რიცხვები გაცილებით უკეთესია, იმიტომ ურთიერთგაგება თქვენსა და ერგლიკ ოპადემებს შორის მოიმატებს. აქ პარტნიორული თანამშრომლობაც კარგად წარიმართება, ეს ის პერიოდი, როდესაც შეგიძლიათ მოლაპარაკება და ურთიერთგაგება იზრდება, პრობლემები შეიძლება ადვილად გადაწყვიტოთ, თუ რაღაც წინააღმდეგობები იყო, ეს გადაწყდება. აქ ურთიერთობა უმჯობესდება დაუშვათ დებთან, ძმებთან, მეზობლებთან, მეგობრებთან, რაც აუმჯობესებს ასევე თქვენს ურთიერთგაგებას მათთან და სხვა შორის შეიძლება ძალიან საინტერესო გზავრობის ან მოგზაურობის წინაშე აღმოჩნდეთ. ერთ სიტყვით, ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები გადაწყვეტეთ 18-22 დეკემბრის შუალედში, რომელიც უფრო პოზიტიურია, აქ ოპტიმიზმიც მატულობს თქვენში, გონება מחვილობაც უფრო წინა პლანზე წარმოჩნდება და საზოგადოებრივი მხარდაჭერის ტენდენციაც გაიზრდება. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 19 დეკემბრის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 17-22 დეკემბრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება ახლა მორიელის ზოდიაქოს ნიშნავადებლებს, მორიელს უკვე უკეთ იგრძნობს თავს ამ პერიოდში, იმიტომ რომ ენერგოტონუსი ნელ-ნელა უმჯობესდება, ამიტომ ხდება უფრო აქტიური, უფრო ენერგიული, უფრო ინიციატივიანი შესაძლებლობები პოზიტიური, მატულობს ინტუიცია ძლიერდება, რომელზეც დაყრდნობით ასე ვთქვათ, არჩევანის გაკეთების შესაძლებლობაც მოიმატებს, მაგრამ პირველი 2 დღე ვიყოთ ყურადღებით, ორშაბათი, სამშაბათი, აქ კიდევ ჯერ კონფლიქტების ტენდენცია მაღალია, კარიული სირთულეების წარმოქმნის ტენდენცია მატულობს, აგრესიულობა ასევე ძლიერდება როგორც სხვათა მხრიდან, ასევე თქვენი მხრიდან და ამიტომ ზედმეტ იმპულსურ პრინციპებზე იქნებით დაფუძნებული მოქმედებისას, იმიტომ რომ ზედმეტ იმპულსი, ემოცია ორშაბათს, სამშაბათს სერიოზულად შეგშლით ხელს. აი უკვე 18-დან 22-მდე შესაძლებლობებია, უბრალოდ შვიდად პრობლემების გადაწყვეტისა იქნება მეტი. და მატერიალურ მდგომარეობას შეიძლება 18-22 რიცხვის ზონაში უფრო მეტად გაუმჯობესდეს. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 16-21 დეკემბრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 19 დეკემბრის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნავადებლებს, აღნიშნოთ, რომ ეს ის პერიოდია, როდესაც 18-22 რიცხვში თქვენ შეგიძლიათ არაერთი საინტერესო იდეა განახორციელოთ, ურთიერთგაგება გაუმჯობესოთ, აქ საზოგადოების წინაშე გამოსვლა იქნება ფრიად წარმატებული, პრესასთან ურთიერთობაც სხვა შორის იქნება კარგი, ინტელექტუალური განვითარებისთვის, სწავლისთვის, პერიოდი ოდაოდ კარგია, შეგიძლიათ კარგად წარმოჩინოთ თქვენი ორგანიზებული მონაცემები, ოპტიმიზმი მატლობს თქვენში, ენთუზიაზმი, ამიტომ 18-22 დეკემბრის
დეკემბრის დღეები მაქსიმალურად გამოიყენეთ როგორც წარმატებული. თუმცა ორშაბათს, სამშაბათს ცოტა მეტი თავდაჭერა გმართებთ საკუთარი მოქმედებების, სიტყვების, განსაკუთრებული სარკასტული გამოთქმების მიმართ. ყველაზე კარგი იქნება თქვენთვის 19 დეკემბრის დღე და ეს რიცხვი შეუძლიათ აქტიურად გამლოთ და შეტარებით რთულია 17-21 დეკემბრის დღეები, რომელიც ცოტა ფრთხილად უნდა გაიარო და მეტად აკონტროლოთ აქ თქვენში სულ სწრაფობა, ფულის უყარათო ხარჯვისადმი მიდრეკილება, ეგოისტური ტენდენციები და სხვა ნეგატიური გამოვლენებები. რაც შეეხება თხის ზოდიაქოს ნიშნის დაავადებებს, თხის რგებო 21 რიცხვიდან, ანუ შაბათიდან უკვე იწყება თქვენთვის მეტად ვარსკვლავური პერიოდი. ანუ მზე გადადის თქვენ ზოდიაქოს ნიშანში ერთი თვით და აქედან უკვე ნელ-ნელა იგრძნობთ რაიონოტოლოსი თქვენი უმჯობესდება, განწყობა უმჯობესდება, ჯანმრთელობა უფრო მდგრადი ხდება, ენერგია გემატება, შრომისუნარიანობა. ამიტომ უკვე სადღაც 18 რიცხვიდან თქვენ იგრძნობთ, რომ მზე უახლოვდება თქვენ ზოდიაქოს ნიშანს. და ეს მოგცემთ საშუალებას, რომ უფრო უკეთ იგრძნობთ თავი, აქ შეგიძლიათ სხვათა შორის უფრო მეტად გამოვალოთ ორგანიზატორული მონაცემები თუ რაღაც ეჭვები იყო, აი ეს ეჭვებიც მოიშოროთ და თქვენ წარმოდგენა ირგვლივყოფი ადამიანებისა თქვენ შესახებ აქ რადიკალურად შეიცვლება სასიკეთოდ. მაგრამ მთელი კვირა მაინც ითხოვს ენაზე კბილის დაჭერას, საიდუმლოს დაცვას. ნუ გათქვათ, ამ კვირის განმავლობაში რაც აპირებთ, რა გეგმებთ, ვისთან აპირებთ პარტნიორულ თანამშრომლობას და ასე შემდგომ, რათა ეს ყველაფერი უღმარ წარიმართოს. მაგრამ სხვა მხრივ მოემზადეთ უკვე 18 რიცხვიდან და განსაკუთრებით თქვენ უკვე იგრძნობთ სასიკეთო ცვლილებას, მაგრამ 21-დან უკვე იწყება თქვენი დრო. ეს არის რომ უცებ კარგად იგრძნობთ თავ და უცებ გემატებათ არნახულად ჯანი არა, მაგრამ უკვე თანდათან ამ პერიოდიდან იგრძნობთ რომ ჯანმრთელობაც უმჯობესდება, განწყობაც უმჯობესდება და წარმატების ფაქტორიც მოიმატებს. ეს კარგი იქნება თქვენთვის 16-22 დეკემბრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარ 19 დეკემბრის დღე და ეს რიცხვიც. რაც შეეხება მერწყული ზოდიაქოს ნიშნის დაავადებებს 18-22 დეკემბრის დღეები მაქსიმალურად გამოიყენეთ, იმიტომ რომ აქ კარგად გაიაზრებთ იმ მოვლენებს, რომელიც ხდება თქვენს ირგვლივ და იქნებით აბსოლუტურად ობიექტური და არასუბიექტური. ამიტომ სწორ გადაწყვეტილებებს მიიღებთ და აქედან გამომდინარე ეს პერიოდი კარგია, მაგალითად, მეგობრული კონტაქტებისთვის. აქ შეიძლება ინტერნეტში ამშვენი ინფორმაცია მიიღოთ, ან საინტერესო ადამიანები გაიცნოთ. ერთ სიტყვით რეფორმებისთვის, ახალი საქმეებისთვის, საინტერესო არასტანდარტული აზროვნებისა და მოქმედებისთვის ეს პერიოდი მეტად ნაყოფიერია და ხელს უწყობს სიახლეების შემოტანას თქვენ ცხოვრებაში, ოღონდ ვიმეორებ 18-22 რიცხვი. ორშაბათი, სამშაბათი ამ მხრივ არ ვარ გადა ცოტა ეს დღეები ფრთხილად გავიაროთ, იმიტომ რომ კონფლიქტების ტენდენცია მაღალია. მაგრამ აი 18-22 კი ეს პერიოდი თქვენთვის სასიკეთოა და ესეთ იგი მაქსიმალურად გამოიყენოთ. ყველას კარგია თქვენთვის 18 დეკემბრის დღე და ეს რიცხვი და არ ვარ გა 16-20 დეკემბრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებებს, თევზებო აქაც 18 რიცხვიდან თქვენ იგრძნობთ, რომ თანდათან უმჯობესდება თქვენი ენერგოტონუსი. ან ცოტა გემოტება ჯანი, ცოტა უმჯობესდება განწყობა, ემოციური სტაბილურობაც მეტად იჩენს თავს, ამიტომ შესაძლებლობები აშკარად მოიმატებენ სასიკეთო. ან ცოტა უფრო კომფორტულად იგრძნობთ თავს, მაგრამ ორშაბათი, სამშაბათი გავიაროთ ფრთხილად, იმიტომ რომ აქ არათანადარული თქვენი მოქმედება, დაძაბულობა კოლეგებთან, ხელმძღვანელებთან მეტად იჩენს თავს, ინტუიციას მეტად დაეხდენით ამ პერიოდში, რათა ადაპტაცია ადვილად მოახდინოთ გარკვეულწილად სიტუაციებზე, მაგრამ უკვე 18 რიცხვის მერე უკვე თანდათან იგრძნობთ, რომ უმჯობესდება სიტუაცია, მადლობს სიღბლიანობა, უმჯობესდება ნელ-ნელა ურთიერთობა კოლეგებთან, ხელმძღვანელებთან, ოღონდ ეს ყველაფერი ხდება ნელ-ნელა და უცებ. რაც მთლიანობაში ხელს შეუწყობს თქვენი განწყობის სასიკეთოდ შეცვლას და შემდგომ თქვენს წინსვლას და წარმატებებს, იდეების რეალიზაციას. აქ შეიძლება რაღაც საინტერესო ფინანსური პროექტების ტენდენცია გამოჩნდეს, რაც შეუწყობს შემდგომი ერთი თვის განმავლობაში, იმიტომ რომ შემდგომი ერთი თვე თქვენთვის გაცილებით უკეთესი იქნება. ამიტომ აი ამ პერიოდიდან დაიწყება უკვე სასიკეთო ცვლილებების დრო. ყველას კარგია თქვენთვის 17-22 დეკემბრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარ გა 19 დეკემბრის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. დარჩენილი დღეები წარმატების კუთხით საშუალოა. ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მეგისურვებთ ყველას ბედნიერ კვირას და ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.